გინდა ზაფხულში შენი საოცნებო ტანი რეალობად აქციო, მაშინ ამ ვიდეოს აუცილებლად უნდა უყურო, იმიტომ რომ შენთვის ძალიან საინტერესო შემოთავაზება მაქვს. და ეს ვიდეოც სწორედ ჩემნაირ ადამიანებს ეხებათ, ვისაც საერთოდ არ აქვს იმის ნების ყოფა, რომ სპორტ დარბაზში იაროს. და უბრალოდ ესე ჰარმონიული, მშვიდი, გაწონასწორებული გზით უნდა სხეულის სასურველი ფორმების მიღწევა და წონაში კლება, რა თქმა უნდა. მიუხედავად იმისა, რომ სამყაროს ერთი ბოლოდან მეორე ბოლოში მიწევს სიარული, მე ეს ყველაფერი თავისუფლად შემიძლია და ამაყად შემიძლია ვთქვა, რომ ამად ღირდა. იმიტომ რომ 10 პროცედურის შემდეგ ისეთ შედეგს მივაღწიე, რაზეც ალბათ სხვას რო ეთქვა, გავჩინებდი და ვიტყოდი, რომ ეს ყველაფერი მითია, იმიტომ რომ მასაჟების დიდად არასდროს არ მჯეროდა და ვფიქრობდი, რომ ყველთვის ვარჯიშით შეიძლება ამ შედეგის დადება, მაგრამ არა. ყველანაირი კოვზი ამ მხრივ ნაცაში ჩამივარდა. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ქალბატონ ლელას, ლელუაშვილს იმ შედეგის მოცემისთვის, რა შედეგიც მე მან ამ 10 პროცედურის განმავლობაში მანახა. ჯერ ეს ერთი დაგვხვდებათ ძალიან კარგი და სასიამოვნო გარემო, სრულ ექსტაზში ხართ, ასტრალში გადიხართ. რა თქმა უნდა, გარემოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მომსახურებაზე მოდი ზედმეტს არაფერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ როდესაც მიხვალთ, ყველაფერს თქვენი თვალით დაინახავთ. მოკლედ, ჩემი სრული რეკომენდაცია ქალბატონ ლელა ლელუაშვილს. ვიცი, შეიძლება ესეთი ვიდეოები ძალიან პაფსა იყოს და ხშირად გვხვდებოდეთ. და მეც მგონია, რომ ესეთი ვიდეო ალბათ რო შემხვედროდა, ვიტყოდი, რომ ალბათ იმ ადამიანთან არის შეთანხმებული და უბრალოდ რეკლამას თვალსო, მაგრამ არა, მე არასოდეს არ ჩამიწერია მსგავსი სახის ვიდეო და არასოდეს არ გამიკეთებია არაფრისთვის რეკლამა, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა გამეკეთებინა. აუცილებლად უნდა დამეფიქსირებინა ჩემი აზრი და ჩემი პოზიცია ამ საოცარ შედეგთან დაკავშირებით. მოკლედ, მთავარ საქმეზე რო გადავიდეთ, ეხა მე მინდა მივდივარ მასაჟის პროცედურაზე და მინდა რომ გაჩვენოთ ის გარემო, რაც შესვლისთანავე დაგვხვდებათ და რა გარემოშიც თავს იგრძნობთ ძალიან კომფორტულად, კარგად, ჯანსაღად, მშვიდად და ამასთანავე წონაში ikლებთ. ახლა მივდივართ, რომ ჩავიტაროთ მასაჟი.